დამამძიმე ბელგარემოებებში განზრახყრელობის მუხლით დაიწყო გამოძიება დიდი ღომში მოხდარ ფაქტზე 12 წლის გოგონა რომელსაც რამდენიმე საათით ეძებდნენ გამთენიისას გარდაცვლილი იპოვეს ერთ-ერთი ვერსიით ბავშვს სხეულზე ძალადობის კვალი ეტყობა كتا ციცქიშვილი იმყოფება ახლა შემთხვევის ადგილზე და პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება كتა რა არის ამ ეტაპზე ცნობილი და რის გარკვევა შეძელი يخنينو شسب سامرتل دامتولي بانكو داسرو لس تاريطوريا زي مشوابا چون زوست اتيما دگلاس ويمقا فبيت سادات تورمت اتلس گوگو نسخه داري باوس ايام ادگلاس اتس اخلام اودگاور سلطات اخنس تين ممدنار او دام شسبا ميسي سامشوابا بيغن سامرتل دامتولي بي اسو اكسپرت کرمينالست ابي دام تاريطوري دان اي غس نيموشه بيت سخواد اسخوا بيرسي او تسل ده با كيس ادامين بيروم لبيت چارتول بيغن اين گوشين سامده برو سامشوابا بشي سامرتل دامتولي بتان ارتد سخواده ვერსიაზე საუბრობენ ამბობენ რომ უცნობი მამაკაცი გოგონას სკოლის შემდეგ აეკიდა და მთელი დღის განმავლობაში უკან დაყვებოდა თუმცა ეს რა თქმა უნდა არ არის დადასტურებული ვერსია და როგორც ჩვენ ვიცით შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ მიმართულებით არ მუშაობს როგორც ოჯახის წევრები ამბობენ დილით ბაბუა იყო სამართალდამცველებთან ერთად ამ ტერიტორიაზე ის ამბობს რომ საღამოს 9 საათის მერე 12 წლის გოგონასთან უკვე ოჯახის წევრებს აღარ ოჯახის წევრები აღარ დაუკავშირდნენ მას და სწორედ ამის შემდეგ დაიწყეს უკვე მისი ძებნა და ჩააყენეს საქმის კურსში სამართალდამცველები ამბობენ რომ მეგობართან ერთად იყო პარკში საიდანაც ბრუნდებოდა უკვე სახლისკენ და ამის შემდეგ უკვე ის გაუჩინარდა 4-5 საათის განმავლობაში ეძებდნენ როგორც პოლიციელები ასევე ადგილობრივები გოგონას და შემდეგ ამ ტერიტორიაზე იპოვეს ამბობენ რომ როდესაც სასწრაფო მოვიდა ცდილობდნენ 12 წლის მოზარდის გადარჩენას თუმცა მედიკოსებმა ეს ვერ შეძლეს შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო დამამძიმებელ გარემოებებში განზრახმკვლელობის მუხლით თუმცა იმის მიუხედავად რომ ბევრი ვერსია ვრცელდება და ამბობენ რომ ამბობდნენ თავიდან რომ დაზიანებები ჰქონდა გოგონას შემდეგ უკვე ოჯახის წევრები და მათი ახლობლები ამბობენ რომ მძიმე დაზიანებები მოზარდს არ ჰქონია მხოლოდ ყელის არეში ჰქონდა გარკვეულწილად მცირე დაზიანება რაც ვერ გამოიწვევდა სიკვდილს ეს არის არაოფიციალური ინფორმაცია დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები და ექსპერტიზამ უნდა გასცეს პასუხი რა გახდა სიკვდილის მიზეზი როგორც გითხარით სამართალდამცველებმა ტერიტორიაზე მუშაობა უკვე დაასრულეს მოხსნილია უკვე ყვითელი ლენტებიც იმ ადგილიდან სადაც ცხედარი ნახეს და შესაბამისად ახლა ყველა ელოდება ექსპერტიზას რომელმაც უნდა გასცეს ყველა კითხვის პასუხი დავიღუპეთ რა გამოვიდა გუშინ საღამოს მეორე ნათესავთან ერთად ისე ირდეს და არ ვიცი ახლა რაც მოწამლა ხო არ იყო მაპატიეთ ნაღები უნახიათ ჩვენს უსხვანაირად გვაგიჟებენ რომ ვიღაცამ რაღაცა ბავშვი და ეხლა იმაზე ვართ გადართული რომ ვიღაცა სულში წვდეთ და ნუ გამი აღარ აქვს ცხოვრებას აზრი ქანაობდა საქანელებზე და იმანდებლა ასე თქოს მეზობლებმა რომ საქანელებზე ქანაობდა და სკოლიდან გამოსულიო და მერე წავიდა და ვიღაცა ბავშვებმა დაინახესო რომ ვიღაცა აყვავ ეტყობა დიდი ну ма ვერცი ფიქრეს და ну მერე მთელი დღე დაკარგული იყო მერე ერთ-ერთმა თქვა ერთმა კაცმა რა იქ მეეზოვემ რომ როგორ ჩანს წაყვანილი ყავდაო სადღაც და მერე ასეთ მდგომარეობაში გამოიყვანა და დააგდო თორე აქ ვერანაირად ვერ მოხდებოდა მეძინა ყვირილი გავიგე გამოვიხედა და ბავშვები ყვიროდნენ ქუშოლეთ ვიღაცამ სასტრაფოში დარეკეთო დარეკე სანამ სასტრაფო მოვიდა და პატრონი მოვიდა შემდეგ სასტრაფო და უკვე ძალიან დიდი ხანი იყო ნახ და ტყობა ბავშვი უკონა მდგომარე და რას ამბობენ რა მე დაზიანებები ხო არა აქვს არ მსგარაფელი არ უჩი როგორც გითხარით ძალიან ბევრი ვერსია ვრცელდება მომხდართან დაკავშირებით თუმცა ყველა კითხვას პასუხი გამოძიებამ უნდა გასცეს ერთადერთი რაც დადასტურებით ვიცით არის ის რომ 9 საათის დაახლოებით საღამოს 9 საათის მერე ოჯახის წევრები ვეღარ დაუკავშირდნენ გოგონას და ამის შემდეგ დაიწყეს უკვე მისი ძებნა შესაბამისად ვნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები და კიდევ ერთი დეტალი სავარაუდოდ სამართალდამცველები გამოკითხავენ არასრულ წვლოვნებს იმიტომ რომ გავრცელდა ასევე ინფორმაცია რომ 12 წლის გოგონა სანამ
დაიკარგებოდა და აღარ ექნებოდა კონტაქტი ოჯახის წევრებთან, იყო მეგობართან ერთად, რომელიც ასევე არასრულწლოვანია, სკვერში და შემდეგ ბრუნდებოდა სახლში. სავარაუდოდ ამ არასრულწლოვანმა მოზარდმა იცის უფრო მეტი დეტალი ამის შესახებ და მას მშობლებთან ერთად პოლიციელები გამოკითხავენ დღესაც და შესაბამისად ის ალბათ უფრო მეტ ინფორმაციას მიაწვდის გამომძიებლებს, ასევე რა თქმა უნდა ყველა ელოდება ექსპერტიზის დასკვნებს, რომელმაც უნდა გასცეს კითხვას პასუხი, რამ გამოიწვია 12 წლის გოგოს სიკვდილი. ჯერჯერობით იმის მიუხედავად, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დამამძიმებელ გარემოებებში განზრახ მკვლელობის მუხლით დაიწყო, ჯერჯერობით ჩვენთვის უცნობია საერთოდ იდენტიფიცირებული ჰყავთ თუ არა სავარაუდო დამნაშავე ან პირი, რომელსაც შესაძლოა ჩაედინა ეს დანაშაული. აქ გარშემო პეტრიწის ქუჩის 10 ნომრის მიმდებარე ტერიტორია არის ეს ახლა, სადაც ჩვენ ვიმყოფებით და აქ ზუსტად ამ ადგილას კამერები არ არის, თუმცა როდესაც უკვე მთავარ გზაზე გადიხარ, იქ ძალიან ბევრი კამერაა და არ ვიცი, ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტრო ამ კამერებსაც ამოიღებს, ან უკვე ამოღებული აქვს და გაშიფრვის შემდეგ უფრო გამოჩნდება საეჭვო პირი, რომელზეც შესაძლოა მიიტანოს ეჭვი შინაგან საქმეთა სამინისტრომ. ჯერჯერობით, როგორც გითხარით, სავარაუდო რომ იდენტიფიცირებული სავარაუდო დამნაშავე არ არის და შესაბამისად არც დაკავებულია ვინმე.